გამოიწვია ვაკის პარკში ახლად რეაბილიტირებულ შადრევანში არსებული ელექტროგაყვანილობის გაუმართავობა, რასაც გუშინ ტრაგედია მოყვა, საკითხს გამოძიება იკვლევს. Ექსპერტ კრიმინალისტებმა შემთხვევის ადგილი გუშინვე შეისწავლეს. საგამოძიებო მოქმედებების ფარგლებში მიმდინარეობს გამოკითხვები. დიღომში პოლიციის მთავარ სამართველოში იკითხებიან პარკის ტერიტორიაზე შემთხვევის დროს ყოფი პირები და ბავშვების მეგობრები და კლასელები. ვაკის საბურთალოს პოლიციის სამართველოში კი მერიის შესაბამისი სამსახურების თანამშრომლები და ვაკის პარკის რეაბილიტაციაზე მომუშავე კომპანიების წარმომადგენლები. Პროცესს თეონა ხუბულავა აკვირდება, დეტალებით მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. Vasil, საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც ამ დრომდე მიმდინარეობს ვაკე საბურთალოს მთავარ სამართველოში, აღმოჩნდა ძალიან ხანგრძლივი, გუშინდელი დღიდან მოყოლებული. Აქ იმყოფებიან, როგორც შენც აღნიშნე, როგორც დედაქალაქის მთავრობის სხვადასხვა სამსახურის წარმომადგენლები, ასევე შპს Green Service Plus-ის როგორც დამფუძნებლები, ასევე გენერალური დირექტორი. Არც ერთი ის პირი, რომელიც აქ მოვიდა გუშინ გამოკითხვაზე, ჯერჯერობით არ გამოსულა ამ შენობიდან. Შესვენებებით მიმდინარეობდა ეს პროცესი, თუმცა ჩვენ დღის განმავლობაში ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ ერთ-ერთ ადვოკატს, იურის, რომელმაც პირად საუბარში ჟურნალისტებს გვითხრა, რომ სავარაუდოდ გამოკითხვის პროცედურა იყო დასრულებული. Შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ არის ალბათ ოქმზე ხელის მოწერა დარჩენილი, ამ ოქმზე მიცემული ინფორმაციის წაკითხვა და სხვა აი ასეთი ტიპის საგამოძიებო მოქმედებები, თუმცა ეს ჯერ ოფიციალურად არ ვიცით. ამ ადვოკატს არ გაუკეთებია მედიასთან კომენტარი, რადგან როგორც მან განმარტა, ამ საქმეში ორდერი არ ჰქონდა, შესაბამისად ზეპირ სიტყვიერად მოგვეწოდა ეს ინფორმაცია. ერთადერთი ადვოკატი, რომელმაც დღეს მედიასთან ძალიან მცირე კომენტარი გააკეთა, ეს არის შპს Green Service Plus-ის გენერალური დირექტორის ლაშა ფურცხანიძის ადვოკატი, რომელმაც განმარტა, რომ შპს-ის გენერალური დირექტორი გძნობს პასუხისმგებლობას, თუმცა ეს ფრაზა არ უნდა ყოფილიყო გაგებული ისე, თითქოს ის დანაშაულს უკავშირებს ამას რაიმე ფორმით. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ დრომდე არც ერთი ის პირი, რომელიც დაიბარა გამოძიებამ გამოკითხვაზე, ამ შენობიდან არ გამოსულა. ასევე პარალელურად გამოკითხვები მიმდინარეობს დიღმის მთავარ სამართველოში, სადაც უკვე გამომძიებლები არასრულ კლონებთან მუშაობენ, იმ არასრულ კლონებთან, რომლებიც ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ გუშინ, როგორც დაშავებულ, ასევე დაღუპულ გოგონასთან ერთად. გამოძიება ახლა გრძელდება იმ დაზუსტებული მუხლით, რომელთა დაკავშირებითაც გუშინ შევიტყვეთ ინფორმაცია, ენერგოობიექტზე უსაფრთხოების წესების დარღვევით, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. Pasuhisgebeli არის სადგანაცხადა ეს. Რა თქმა უნდა, პასუხისგებლობას ეს კაცი გრძნობს. Რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მას არ უთხოვს, რომ მე დამნაშავე ვარო. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ოფიციალურად განმარტება ამ საქმესთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გუშინ გააკეთა მას შემდეგ, რაც უკვე ვაკე საბურთალოს მთავარ სამართველოში დაიწყო გამოკითხვის პროცედურები. გამოძიება მუშაობს ახლა ყველა მიმართულებით, სწორედ გუშინ დაზუსტდა და ოდნამ დამძიმდა გამოძიების მუხლი. ახლა როგორც უწყება აცხადებს, მნიშვნელოვანი არის, რომ საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდეს როგორც პოლიციაში, გულისხმობ გამოკითხვებს, ასევე უშუალოდ ვაკის პარკში იმ შადრევანთან. გუშინვე თქვენ გახსოვთ, რომ წყლისგან დაცალ მოხდა ამ შადრევნის, რათა ექსპერტ კრიმინალისტებს უფრო დეტალურად შეესწავლათ ჩადრევანი. ახლა მნიშვნელოვანი არის ექსპერტიზა. ერთი მხრივ უნდა შეისწავლონ ის ექსპერტიზა, რომელიც უშუალოდ მერიის სამსახურის მიერ იყო გაცემული, რომლის საფუძველზეც ასე ვთქვათ, მერიამ დართონება, მერიის ერთ-ერთმა სამსახურმა გასანებართვა იმის, რომ ოფიციალურად გახსნილიყო ეს ჩადრევანი, და ასევე ახალი ექსპერტიზა უნდა ჩატარდეს, ბუნებრივია უკვე, რომელიც უფრო დეტალურად გასცემს პასუხს, თუ რატომ გამოვიდა წყობრიდან ჩადრევანი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ვაკე საბურთალოს მთავარ სამართველოში საგამოძიებო მოქმედებები ამ დრომდე არ დასრულებულა. მადლობა, ეს თეონა ხუბულავა იყო.